ეს ღვთისმშობლის მიზნების ტაძარია, რომელიც 1003 წელს გაერთიანებული საქართველოს პირველმა მეფემ ბაგრატ მესამემ ააგო. სწორედ ამ მიზეზით ვეძახით მას ჩვენ ბაგრატის ტაძარს. ბაგრატ მესამემ მე-11 საუკუნეში გაერთიანა ქართული მიწები და ერთიანობის სიმბოლოდ ეს ტაძარი ააგო. 1691 წელს ოსმალების იერიშით ტაძარი მნიშვნელოვნად დაინგრა. დროთა განმავლობაში კი უყურადღებობის გამო ბუნებრივად ზიანდებოდა. 1950-იან წლებში დაიწყეს ტერიტორიების გასუფთავება და დაზიანებული ნაწილების გამაგრება. რესტავრაცია 1980, განსაკუთრებით კი 2000-იან წლებში გაგრძელდა. 1994 წელს ბაგრატის ტაძარი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შევიდა. ბევრ სპეციალისტს მიაჩნდა, რომ თანამედროვე ჩარევამ ტაძრის ავთენტურობა დააზიანა, რის გამოც 2017 წელს ეს სტატუსი დაკარგა. ეს ტაძარი რომ 1003 წელს არის აშენებული, ამას ადასტურებს მის კედლებზე წარწერა. ყველაფრის მიუხედავად, ბაგრატის ტაძარი რჩება საქართველოს ერთიანობის სიმბოლოდ.